სასწავლო საწურთნო პროგრამის ფარგლებში ბათუმელი წყალბურთელები ქუთაისში გაემგზავრნენ. 28 სპორტსმენი და ფედერაციების წარმომადგენლები ადგილზე შესაბამის წურთნებს გაივლიან, რაც სამომავლოდ საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობას ხელშეუწყობს. წელს პირველად სერვისი წყალბურთელები ისარგებლებენ. სამომავლოდ კი პროგრამაში სპორტის სხვა სახეობებიც ჩაერთვებიან. 12 თებერვლიდან 19 თებერვლის ჩათვლით წყალბურთის ჭაბუკთა ნაკრები გუნდი ქალაქ ქუთაისში გაივლის სასწავლო საზრუნო შეკრებას, რომელიც მიზნად ისახავს სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებზე წარმატებულ ასპარეზობას.